სტიქი დაზიანებულ ადგილებში, სტიქისაგან დაზიანებულ კერებში ეპიდემიის გავრცელების საფრთხე არ არსებობს. აღნიშნული განცხადება საქართველოს პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარემ დიმიტრი ხუნდაძემ პორტალ კვირას პრესკლუბში გააკეთა. როგორც ხუნდაძემ განმარტა, იქიდან გამომდინარე, რომ დასუფთავებისას მოხალისეებსა და დაზიანებულ ადგილებში მომუშავე სხვა ადამიანებს მიწასთან უწევთ შეხება არსებობს ტეტანუსის საფრთხე. თუმცა დეპუტატის განმარტებით ამის პრევენცია აცრის საშუალებით ხდება, რომელიც ყველა ადამიანისათვის უფასოა. ხუნდაძე მოქალაქეების დაცვის მიზნით ჯანდაცვის სამინისტროს მიერ გატარებულ ღონისძიებებზე ცისაუბრა და მოქალაქეებს სტიქის მიმდებარე ტერიტორიიდან ონკანის წყლის დალევისაგან თავის შეკავება ურჩია. ჯანდაცვის მიმართულებით აქტივობები აუცილებელი იყო და ეს ჩვენ იმ დღესვე დავიწყეთ. დღევანდელი მონაცემებით 48 პაციენტმა მიმართა კლინიკას, 4 პაციენტი დღეს ისევ რჩება კლინიკაში. დანარჩენები უკვე გაწერილი არიან ბინაზე. ინფექციების გავრცელების თვალსაზრისით ეხლა ეპიდემიის საშიშროება არ არსებობს, მაგრამ ყურადღება მისაქცევია ის, რომ მოხალისეები, საჯარისო ფორმირებები და მომსახურე პერსონალი არის იმ რისკის ქვეშ, რომ ისინი არიან მუდმივად მიწასთან კონტაქტში და არის საშიშროება ტეტანუსის გავრცელების, მაგრამ ამის პრევენციაც ჩატარებულია. პირველი პრევენციული ღონისძიება არის ის, რომ დავიცვათ ჰიგიენური მოთხოვნები, ანუ ადგილზე მოწყობილი არის ხელსაბანები, სადეზინფექციო საშუალებები და საჭიროების შემთხვევაში უტარდებათ აცრები. 2000-მდე მოქალაქეს უკვე ჩაუტარდა შესაბამისი აცრა.